ლუკა, მოგესალმები. გაგიმარჯოს. ჩვენ ამ წუთში ვართ მარაკანაზე, აი დასრულდა, შეიძლება ითქვას, რამდენიმე წუთის წინ შეხვედრა თბილისის ინტერი თბილისის ბასკის წინააღმდეგ, ხო? ძალიან კარგი თამაში ვიხილეთ. აი კონკრეტულად შენი ხედვით, რო პერიპეტიები რო უამბოთ ჩვენს YouTube არხის TT Live-ის მაყურებელს. ჩვენ გასახსენელი გამოვედით ორიენტირებულები რომ მოგვიგო, დავამარცხდით, მაგრამ ჩვენ ყველაფერს შევძლებთ რომ მოვიგოთ შემდეგი თამაში, ვიბრძოლებთ ბოლომდე, გამოვასწორებთ ჩვენ შეცდომებს და შემდეგ თამაშს მოვიგებთ და მაყურებლებს ვუსურვებ იმას, რომ ყური არ ჩამოუშვან, ჩვენ მოვიგებთ შემდეგ თამაშს და წარმატებით დავასრულებთ ამ ჩემპიონატს. ლუკა, აი კონკრეტულად შენ აი მაყურებელს რას პირდები, აი უშუალოდ აქ ძალიან ბევრი მაყურებელი დაესწრო შეხვედრას და ეს ძალიან კარგია და ასევე ეკრანებიდან, აი კონკრეტულად შენ ძალიან კარგი ფეხბურთელი ხარ და თუ შეიძლება რომ ამის შესახებ რო ბრძანო. ორი არ ჩამოუშვან, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ჩვენ არ წავაგოთ, ვართ ნახევარფინალში, გავედით ჯგუფიდან და ჩვენ შევძლებთ იმას, რომ მოვიგოთ ნახევარფინალში, ფინალშიც გავიდეთ და მოვიგოთ ფინალიც. დიდი მადლობა ინტერვიუსთვის, კარგად ბრძანდებოდეთ, მე წარმატებებს გისურვებთ.